გავემგზავრეთ გერმანიაში, ქალაქ ბართ ჰერსფელდში ფესტივალზე, სადაც გავმართეთ სამი კონცერტი და ამ სამ კონცერტს 5500 ადამიანი ესწრებოდა. ეს იყო გრანდიოზული ღონისძიებები. ჩვენ შევასრულეთ როგორც ქართული ხალხური სიმღერები, ასევე მსოფლიო ხალხთა მუსიკა და კლასიკური ნაწარმოებები. კონცერტებმა ძალიან დიდი წარმატებით ჩაიარა. ბართ ჰერსფელდის მოსახლეობა ძალიან მოეწონა ჩვენი გამოსვლები, ასე რომ მე ვთვლი, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი გუნდისთვის და ზოგადად ჩვენი კულტურისთვის, ჩვენი საქართველოს პოპულარიზაციისთვის, იმიტომ რომ ჩვენი სიმღერებით გავიტანეთ ჩვენი კულტურა საქართველოს ფარგლებს გარეთ და გავხადეთ ის პოპულარული და მოსმენადი.